შეფასებები ევროპარლამენტარების მწვავე განცხადებებზე გაკეთდა თბილისში. ოპოზიციის წარმომადგენლებმა დასავლელი კოლეგების გზავნილები პირდაპირ გაიგეს. Ამბობენ, რომ მათი კრიტიკა მხოლოდ ხელისუფლებას ეკუთვნოდა და დასავლეთი ქართველი ხალხის მხარდაჭერის მზაობას მკაფიოდ გამოხატავს. Ევროპული დებატების შეფასებები საქართველოს პარლამენტში ნინო ვარძელაშვილმა მოისმინა და ახლა პირდაპირ ეთერში შემოგვიერთდება. Parlamentarii critici sunt avari adresate pe arii redactmânda martorii gundiți. Armatele pe cartul iotnebis. Europa de chel suplebis magali tânde bis conepirebi. Tumta artert madgani am dromde argamuceniga. Media sânda artert madgan saru pasuchi am dromde. Jurnaliste bis kit xustuistam narșeu pasabiat iz debate bi. Problema romelis gushin titmis erti saati zgan malobashi mimti nareb de Strasbourg și Europarlamentci. Da ce e ca opoziția sau opoziția și am buben rom kide ხალხის ხმამაღლა ნათქვამი 7-9 მარტს თბილისში გაიგეს, ბრიუსელშიც გაიგეს, სტრასბურგშიც და პარტნიორებმა. მათ გაიგეს, რომ ქართველი ხალხის ურყევინება არის ევროპული არჩევანი და ამისთვის აპირებენ, რომ გააკეთონ ყველაფერი მიუხედავად იმისა, რომ ხელისუფლება, რომელსაც გუშინ ერთ-ერთმა ევროპარლამენტარმა უწოდა ქართული კოშმარი, აპირებს გააკეთონ საპირისპირო და აღებული აქვს რუსული გეზი. Უწოვესი განცხადებების ფონზე ძალიან კაფიოდ გითხრეს, რომ თავარი ხელისშეფსელი ფაქტორი ქართველი ხალხის ნებაზე, რომ გახდეს ევროატლანტიკური ოჯახის წევრი, არის ბიძინა ივანიშვილი და მისი რუსული რეჟიმი ამ ქვეყანაში. Მათ საკმაოდ კაფიოდ და ცხადად გითხრეს, რომ თუ გააგრძელებენ რუსული მეთოდებით დემოკრატიის გრევა საქართველოში, ქვეყანა სტატუს ვერ მიიღებს, თუ გააგრძელებენ მედიაზე ზეწოლას, ქვეყანა სტატუს ვერ მიიღებს, თუ მოკლავენ მიხეილ სააკაშვილის ციხეში, ქვეყანა სტატუს ვერ მიიღებს, თუ კვლავ შეეცდებიან რუსული კანონის რაიმე ფორმით მიღებას, ქვეყანა სტატუს ვერ მიიღებს. Მათ ძალიან კარგად იციან, რომ ქართველი ხალხი იმსახურებს იყვნენ ევროპული ოჯახის წევრები. Მხარდამჭერი განცხადებები იყო საქართველოს მოქალაქეების მიმართ, რომლებმაც 7-8 მარტის აქციაზე შიშველი ხელებით, ძალადობის მიუხედავად, საკუთარი შიშველი ხელებით და ერთიანობით გამოჭედეს ამ ქვეყნის ევროპული მომავალი. რაც ეხება ხელისუფლებას, ხელისუფლების მიმართ ისმოდა მხოლოდ კრიტიკა, მათ შორის იმ პარტიის წარმომადგენლების მხრიდანაც კი, რომელი პარტიის წევრიც არის ქართული ოცნება. საკუთარი თანაპარტიელები ევროპული ოჯახიდან ხიად აკრიტიკებენ ქართულ ოცნებას და მის პოლიტიკას, რომელიც ცდილობს საქართველოს ევროპული მომავალი ააყირაოს. Პირდაპირ საუბრობდნენ იმაზეც, რომ ეს არის რუსული ნარატივი, საქართველოს ომს აძალებს ევროპა, ეს ჭირდება რუსეთს. Ოკუპანტი, რომელიც თბილისთან 35 კილომეტრში დგას რუსეთი და ამ დროს ქართული ოცნება ცდილობს, რომ დასავლეთი წარმოაჩინოს მტრად. Ამაზე არის შეფასება, რომ ეს არის რუსული დეზინფორმაცია. Არაერთმა ევროპარლამენტარმა პირდაპირ თქვა, ანტიდასავლური განწყობების გაღვივებაში მთავარ როლს ასრულებს არა რაღაც ჯგუფები, არამედ პრემიერ-მინისტრი და მართველი პარტიის თავმჯდომარე. Ministri იყო ერთ-ერთი ხელისუფლების წარმომადგენელი, რომელიც გუშინ ახსენეს ევროპარლამენტარებმა ნეგატიურ კონტექსტში, როგორც საქართველოს ევროპული მომავლის მოწინააღმდეგე, თუმცა ადრესატები, როგორც უკვე გითხარით, არიან მართველი პარტიის წევრები, რომლებიც ჯერჯერობით კამერებთან, მედიასთან საპასუხოდ არ გამოჩენილან.